ეს არის ახალი სამზე პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეები და უბრუნდით სირიაში გაეროს ოთხთვიანი სამშვიდობო მისია დასრულებულია საერთაშორისო დამკვირვებლებს მანდატი ოფიციალურად შუაღამით ამოეწურათ. მისიის შეჩერების მიზეზი ქვეყანაში ძალადობის მატება და კოფიანანის სამშვიდობო გეგმის შეუსრულებლობა. საერთაშორისო ძალისხმევის მიუხედავად სირიაში შეარაღებული დაპირისპირება ამ დრომდე არ წყდება. სამთავრობო ძალებმა ალეპოს ერთ-ერთ დასახლებაზე მორიგი საჰაერო იერიში მიიტანეს. ოპოზიციის მტკიცებით ყოველდღიურად ხელწარტილში 150-მდე მშვიდობიანი მოქალაქე იღუპება. სოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილში გაეროს სამშვიდობო მისია შეწყდა. უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებით გაეროს 300-მდე დამკვირვებელი სირიის ტერიტორიას ამ კვირის განმავლობაში დატოვებს. დამასკოში გაეროს 30-კაციანი ჯგუფი განაგრძობს მუშაობას. ექსპერტები, სამხედრო მრჩევლები და ადამიანის უფლებების დამცველები ვითარებას ადგილზე შეაფასებენ და პოლიტიკური კონტაქტების შენარჩუნებას შეეცდებიან. სირიაში გაეროს სამშვიდობო მისიის მთავარი ფუნქცია ცეცხლის შეწყვეტის პროცესის მონიტორინგი იყო, თუმცა კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარება არც სირიის ხელისუფლებას და არც ოპოზიციას არ უცდია. მისიის ხელმძღვანელმა სისხლის ზღვაზე პასუხისმგებლობა ორივე მხარეს დააკისრა. სირიაში კი ამასობაში ყოველდღიურად მსხვერპლის რაოდენობა იზრდება. ოპოზიციის ინფორმაციით ბოლო ერთი თვის განმავლობაში ყოველდღიურად 150-ზე მეტი ადამიანი იღუპება. გასულ ღამეს სამთავრობო ძალებმა მორიგი საჰაერო იერიში ალეპოზე მიიტანეს. სამი ზნე მშვიდობიანი მოქალაქეები იყვნენ. All family go away. შენობა დაცლილია ასადის არმიის თავდასხმებით შეშინებულმა ოჯახებმა. სახლები დატოვეს სამთავრობო საჰაერო ძალებმა, ორი ბომბი ჩამოაგდეს, რამაც შენობა მთლიანად გაანადგურა. თავდასხმას ერთ ოჯახში ორი გოგო ემსხვერპლა. ნანგრევებში დაღუპულთა ძებნა გრძელდება. სირიაში 17 თვიან შეიარაღებულ სამოქალაქო დაპირისპირებას 20,000-ზე მეტი ადამიანი შეეწირა. ქვეყანა უკვე 10,000-მა მოქალაქემ დატოვა. მეზობელ თურქეთს 70,000 სირიელი ტოლვილი აფარებს თავს. ეგვიპტის პრეზიდენტი მუჰამედ მორსი ოფიციალური ვიზიტით ირანში ჩავა. ბიბისის ინფორმაციით მუჰამედ მორსი ეგრეთ წოდებულ მიუმხრობელ სახელმწიფოთა ჯგუფის სამიტს უნდა დაესწროს, რომელიც აგვისტოს ბოლოს თეირანში გამართება. ირანის 1979 წლის ისლამური რევოლუციის შემდეგ მორსი ეგვიპტის პირველი პრეზიდენტი იქნება, რომელიც თეირანში ჩავა. მორსის შესაძლო ვიზიტი უკვე შეფასდა როგორც ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების დათბობის ნიშანი. რუსეთის პრეზიდენტი კი ჩინეთის სახელმწიფო საბჭოს წევრს დაიბინკუს კრემლში მასპინძლობს. შეხვედრაზე რუსეთისა და ჩინეთის ურთიერთობები და დაგართულებული საერთაშორისო საკითხები განიხილება. დაიბინგო მოსკოვში რუსეთის უშიშროების საბჭოს მდივნის ნიკოლაი პეტროშევის მოწვევით ჩავიდა, სადაც ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული უსაფრთხოების საკითხებზე მოლაპარაკებების მეშვიდე რაუნდი მიმდინარეობს. დაიბინგო რუსეთის შემდეგ უკვე მონღოლეთში აპირებს ასვლას. ჩინეთში ბრიტანელი ბიზნესმენის მკვლელობაში ეჭმიტანელ სიკვდილით დასჯა მიუსაჯეს ბრალდებული ჩინეთის კომუნისტური პარტიის ლიდერ ბოჰილაის მეუღლე, ცნობილი ადვოკატი გუჰილაია. როგორც ამბობენ, მკვლელობის მოტივი ფინანსური ინტერესი იყო. საქმეში ასევე ფიგურირებს მეორე ეჭმიტანელი, რომელიც მოკლული ბრიტანელის ბიზნეს პარტნიორია. პროკურატურის განმარტებით ბიზნესმენი მოწამლეს, მისი ცხედარი კი ქალაქ ჩინცინის სასტუმროში 2011 წლის ნოემბერში იპოვეს. თუმცა სისხლის სამართლის საქმე ფაქტზე რამდენიმე თვეში აპრილში აღწრეს. სეული და ტოკიო ამ დრომდე ვერთანხმდებიან. იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის ტერიტორიული დავა კიდევ უფრო მწვავდება. სადავო კუნძულ ტაკეშიმაზე სამხრეთ კორეელებმა მონუმენტი აღმართეს, რომელზეც კუნძულის სახელი ამოტვიფრული. ცერემონიალს 200-მდე კორეელი უნდა დასწრებოდა, თუმცა ამინდის გაუარესების გამო გემმა მგზავრების კუნძულამდე მიყვანა ვერ შეძლო. ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ბოლო ორი კვირა დიპლომატიური ომი მიმდინარეობს. იაპონიამ სამხრეთ კორეიდან უკვე გაიწვია საკუთარი ელჩიც. 1994 წლიდან სადაო კუნძულზე სამხრეთ კორეული მცირე საზღვაო სამხედრო შენაერთია დისლოცირებული. გემის ბილეთი შევიძინე ცერემონიალზე დასასწრებად სამწუხაროდ ამინდის გაუარესების გამო კუნძულამდე ვერ მივედით. კვლავ დაბრუნდებით და კუნძულის მიწაზე ფეხს დავდგავთ. ამერიკელმა კინორეჟისორმა ტონი სკოტმა თავი მოიკლა ის ლოს-ანჟელესში ხიდიდან შუაღამისას გადმოხტა. ტონი სკოტმა კინო მოყვარულებს თავი დაამახსოვრა ისეთი ფილმებით, როგორებიცაა ჩუბენი და პოლიციელი ბევერლი-ჰილზი. ტონი ცნობილი რეჟისორის რიდლი სკოტის უმცროსი ძმა იყო. მან სახელი 1980-იანი წლების მძაფ სიუჟეტიანი ჰოლივუდური ფილმებით გაითქვა. ამბობენ, რომ ბოლო პერიოდში ის ტომ კროსთან ერთად ფილმ ჩუბენის გაგრძელებას აპირებდა. იტალიის სანაპირო დაცვამ 350 აფრიკელი არალეგალი გადაარჩინა. ისინი აფრიკიდან უბრალო ნავებით იტალიამდე მიღწევას ცდილობდნენ. მათ შორის არიან ქალები და ბავშვებიც. პოლიციამ არალეგალების სარეგისტრაციო ცენტრში გადაიყვანა. მათი ვინაობის დადგენის შემდეგ გაირკვევა, აქვთ თუ არა კონკრეტულ ადამიანებს თავშესაფრის მოთხოვნის უფლება.
შეკრება რევოლუციის მიმართ სოლიდარობას გამოხატავს მთავარი მოთხოვნა რევოლუციის დროინდელი მოთხოვნების განხორციელება. ვიმედოვნებთ, რომ შემდგომი არჩევნები სალეჰის მისი ვაჟისა და ნათესავების გარეშე ჩატარდება. რევოლუციის დროს დაღუპული ადამიანების ხსოვნა გვავალდებულებს რევოლუციის მოთხოვნების შევასრულოთ. დავსაჯოთ მათი მკვლელები და დავიცვათ მათი ნათესავები. ვიეტნამის ჩრდილოეთ რეგიონებს ტაიფუნმა გადაუარა, დაღუპულია 27 ადამიანი. ძლიერმა ქარმა და წვიმამ მეწყერიც გამოიწვია, რამაც რამდენიმე რეგიონი დააზარალა, მათ შორის დედაქალაქის ნაწილიც. ჰანოიში ტაქსის მძღოლი მოგრეჯილი ხის ქვეშ მოხვა, ორ ადამიანს კი დაზიანებული ელექტროგადამცემიდან დენმა დაარტყა. წყალდიდობამ სულ 12,000 სახლი დააზიანა, 23,000 ჰექტარი სავარგული კი დატბორა. წელს ვიეტნამში ეს უკვე რიგით მეხუთე ტაიფუნია. პაკისტანში ყურანის შეურაცხყოფისთვის 11 წლის გოგონა დააკავეს. არასრულწლოვანი წინაკურას ისლამაბადის ქუჩაში ნაგვის ურნით შეამჩნიეს. იქ კი საჭმის ნარჩენებთან ერთად ყურანის ფურცლებიც ეყარა. ამ ფაქტმა მუსლიმანების აღშფოთება გამოიწვია. ისინი ქრისტიანული უბნების გადაწვით დაიმუქრნენ. პოლიცია კი იძულებული გახდა, რომ უსაფრთხოების მიზნით ბავშვი და მისი მშობლები დაცვის ქვეშ აეყვანათ. გოგონას, რომელიც დაუნის სინდრომით არის დაავადებული, შესაძლოა მკრეხელობაში დასდონ ბრალი. ეს კი პაკისტანში სიკვდილით დასჯას ან სამუდამო პატიმრობას ითვალისწინებს. უჩვეულო აქცია ავსტრალიაში ადელაიდას სანაპიროზე სმოკინგებში გამოწყობილი ცილინდრიანი მამაკაცების საზოგადოებრივი ტუალეტების გახსნას მოითხოვენ. აქციის 12 მონაწილე საკუთარ პროტესტ იმიტირებული სველი წერტილით გამოხატავს. ამ თემით უკვე დაინტერესდნენ ფოტოგრაფებიც, რომელმ მათ გადაწყვიტეს, რომ პროტესტის უჩვეულო ფორმა შესაბამისი ფოტო გამოფენა მიუძღვნან. შანსი მეძლევა აბსოლუტურად განსხვავებული მოვლენა აღმოჩნდა. ხელოვანმა ადამიანმა სწორედ ასეთი ფაქტები უნდა გადაიღოს. უცნაური ბინადარი ინგლისის ერთ-ერთ ფერმაში, პრიმროუზი, ნადრევად დაბადებული ჩოჩორია. მიუხედავად განუვითარებელი კიდურებისა, ის უკვე დასეირნობს და რძესაც მიირთმევს. ვეტერინარებმა პრიმროუზს მყიფე და განუვითარებელი კიდურები სახოვებით გაუმაგრეს. გადაცურვის უპრეცედენტო მცდელობა 62 წლის ამერიკელი ქალი კუბიდან ფლორიდაში ჩასვლას ცურვით აპირებს. ეს რისკიანი ქალის უკვე მეოთხე მცდელობა. ყველაზე საოცარი კი ის არის, რომ დაიან ნაიდმა საზღვაო მარშრუტის ვიგენებისგან დამცველი გალიის გარეშე უნდა დალაშქროს. ასაკის მიუხედავად ის ჰავანიდან ფლორიდაში ცურვით ჩასვლას 4 დღეში აპირებს. ექსპერიმენტი შაბათს დაიწყო და წესით ის სამშაბათს უნდა დასრულდეს. გინესის რეკორდების წიგნს ახალი პრეტენდენტი ხავს. რუსეთის ფედერაციის ქალაქ კრასნოვიშერსკის 70 წლის იუბილეი ადგილობრივებმა 300 კილოგრამიანი ნამცხვრით აღნიშნეს. უზარმაზარი დესერტის მხოლოდ ინგრედიენტები ასეულობით კილოგრამს იწონიდა. მართალია, გამოცხობას მხოლოდ ერთი დღე დასჭირდა, მაგრამ 70 მეტრიანი ნამცხვრე ტკბილეულობის მოყვარულებმა რამდენიმე წუთში გააქრეს. დილა ადრიან შევუდექით ნამცხვრის მზადებას. საღამოს 8 საათისთვის თითქმის მზად გვქონდა. ბრიტანეთმა პიკასოს ერთ-ერთი ცნობილი ნახატის ქვეყნის გარეთ გადანა აკრძალა. ეს არის ნახატი ბავშვი მტრედით. ერთ-ერთ გალერეაში 1964 წელს კერძო კოლექციონერმა გასაყიდად დადო. ნახატი 1901 წლით თარიღდება და 80 მილიონ დოლარად არის შეფასებული. კულტურის მინისტრი ამბობს, რომ ნახატის ბრიტანეთში დარჩენის ერთადერთი შანსი მისი ფასია. მინისტრმა გადაწყვეტილება ხელოვნების ნიმუშების კომიტეტის რეკომენდაციით მიიღო. It is up for sale and could go abroad. Freelance art critic.